ეთერშია კურიერი 3 საათზე ახალამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. გარდაიცვალა ბუბა კიკაბიძე, საქართველოს სახალხო არტისტი, მომღერალი, მსახიობი, რეჟისორი და სცენარისტი 84 წლის იყო. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ იგი თავს შეუძლოდ გრძნობდა, რის გამოც კლინიკაში გადაიყვანეს. ვახტანგ კიკაბიძე 1959, 1965 წლებში სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, 61-63 წლებში უცხო ენათა ინსტიტუტში. 1959 წლიდან იყო ფილარმონიის არტისტი, მღეროდა ანსამბლებში დიელო და რერო. 1967 წლიდან იყო ვოკალურ-ინსტრუმენტალურ ანსამბლ ორერას სოლისტი. შესრულებული აქვს როლები სხვადასხვა ფილმში, მათ შორის შეხვედრა მთაში, არ დაიდარდო ვერისუბნის მელოდიები მიმინო. ის დამდგმელი რეჟისორი და სცენარის ავტორი იყო ფილმების სიცოცხლე, გენაცვალე, მამაკაცები და სხვები. 2020 წელს იყო საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის წევრი. Не только груз, мои года, моё богатство. Დარახდება უკრაინაში ოკუპანტები თავს დაესხნენ ხერსონის საცხოვრებელ კვარტალს. ვრცელდება ინფორმაცია 2 დაჭრილის შესახებ. ღამით დაიბომბა ქალაქი ნიკოპოლი, დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც წყალმომარაგების სატუმბს ადგურს ამარაგებს. 60000 ოჯახი უწყლოდ არის დარჩენილი. იერიში მიტანეს კრივოიროგზე, დაზიანებულია ათობით კერძო სახლი და მაღალსართულიანი კორპუსი, სკოლები და საბავშვო ბაღები. Bolo informațiit Lika Alelișvili Kurieris ეთერში. Tamar დავიწყებ ხერსონის ოლქით, აქაც საცხოვრებელი უბანი გახდა რუსეთის სამიზნე, დაჭრილია 2 ადამიანი, თუმცა წინასწარი ინფორმაციით ნანგრევებში კიდევ რამდენიმე მშვიდობიანი მოქალაქე რჩება. ადგილზე იმყოფებიან სამაშველო სამსახურის თანამშრომლები და ნანგრევებიდან სწორედ ამ ადამიანების ამოყვანას ცდილობენ. რაც შეეხება დნეპროპეტროვსკის ოლქს, ქალაქ დნიპროზე განხორციელებული თავდასხმის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 21-მდე გაიზარდა. დაღუპულთა შორის არის ერთი მცირეწლოვანი ბავშვი, 63 ადამიანია დაჭრილი, ისინი კლინიკებში არიან გადაყვანილები და მათ შორის 4 ადამიანის ჯანმრთელობა ისევ კრიტიკულია, ისინი ისევ რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან და ექიმები ცდილობენ მათი სიცოცხლის გადარჩენას. პარალელურად დნეპროში გამოცხადდა 3-დღიანი გლოვა, მარშვალები ისევ იმყოფებიან შემთხვევის ადგილზე, სადაც თავდასხმა მოხდა და ამ დრომდე ისევ ცდილობენ ნანგრევებიდან მოქალაქეების ამოყვანას. Budinos, საცხოვრებელ კორპუსს დაარტყეს. კორპუსის ნაწილი ნანგრევებად იქცა. უამრავი ადამიანია დაჭრილი, ჭურვის ნამსხვრევებით. დარტყმიდან 15 წუთში მოვედით. Ჩვენი 2 გუნდი მუშაობს, ადგილიდან ხალხი გამოგყავს. სახლში ვიყავი, ძალიან დიდი აფეთქების ხმა გავიგე. პირველს კიდევ რამდენიმე მოყვა, ვერ დავთვალე. მთელმა კორპუსმა ნგრევა დაიწყო. საერთოდ არაფერი მახსოვს, ისეთი ნგრევა, არეულობა, ტირილის ხმები იყო. მე გადავჭი, მაგრამ ბევრი ახლობელი, მეზობელი დაიღუპა. ჯერ ვერ ვიაზრებ, საშინელება მოხდა. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ფრონტის ხაზის ყველაზე მთავარი წერტილი ახლა ისევ დონეცკის ოლქია, აღმოსავლეთ უკრაინაში. სწორედ ერთ-ერთი ქალაქიდან სოლედარიდან მოახერხეს უკრაინელმა სამხედროებმა და მოხალისეებმა ადამიანების ევაკუაცია. ისინი ჟურნალისტებთან ყვებიან იმ ძიმე პერიოდის შესახებ, რომელიც გაზაფხულიდან დღემდე გამოიარეს. სარდაფში 17 მაისს ჩავედით, როცა დაბომბვა დაიწყო. გასადენს დაარტყეს, აფეთქება მოხდა. ელექტროენერგიისა და გაზის გარეშე დავრჩით. რთულია ამის გახსენება. დილაობით შეშის მოსაჭრელად გაურბოდით. დროდადრო იყო დაბომბვები. ამან დიდი გავლენა მოახდინა ფსიქიკაზე. იქ აღარაფერია დარჩენილი, ყველაფერი განადგურებულია. ამასაკში ყველაფრის გარეშე დავრჩით. ახლა უსახლკაროდ ვართ. მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი, საძირკვლები. ყველაფერი დაიბომბა, არაფერი დარჩა. ჩამოცვენილი ბომბები ხანძრებს აჩენდნენ. ავტოფარეხები, სახლები, ყველაფერი განადგურებულია. სოლედარის გარდა უმძიმესი ვითარება რჩება ისევ ქალაქ ბახმუტსა და ქალაქ სოლედარში. სწორედ ამ მიმართულებებით რუსი და უკრაინელი სამხედროები განაგრძობენ ბრძოლას ქალაქების დასაპყრობად და ტერიტორიის დასაკავებლად. რაც შეეხება საჰაერო და სარაკეტო იერიშებს, უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, ბოლო 24 საათში საოკუპაციო ძალებმა 130-მდე თავდასხმა განახორციელეს უკრაინის ქალაქებზე. Madloba Lika Alelišvili საუბრობდა კურიერის ეთერში. Ქალაქ დნიპროზე სარაკეტო თავდასხმის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 21-მდე გაიზარდა. დაჭრილია 73 ადამიანი, მათ შორის არიან ბავშვები. სამშობლო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. ნანგრევებში ადამიანებს ეძებენ. ოკუპანტებმა 63 სარაკეტო იერიში განახორციელეს სუმის ოლქის საზღვარზე. დაიბომბა რამდენიმე დასახლება, დაშავდა ერთი მშვიდობიანი მოქალაქე. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით მასობრივი დარტყმების გამო ელექტროენერგიის მიწოდების მხრივ ურთულესი ვითარებაა ხარკოვისა და კიევის ოლქებში. რუსეთმა უკრაინის ქალაქებზე მორიგი მძიმე სარაკეტო შეტევა განახორციელა. ტერორისტების სამიზნე იყო კიევი, ხარკოვი, ოდესა, კრივირიჰი, დნიპრო, ვინიცა, ლადიჟინი, ბურშტინი, ლვოვის ოლქი, ხმელნიცკი და სხვა ქალაქები. ქალაქ დნიპროში რუსული დარტყმის შედეგად საცხოვრებელი კორპუსი განადგურდა. შენობის ყველა სართული მეორედან მეცხრემდე რუსული რაკეტების აფეთქების შედეგად ჩამოინგრა. ათობით ადამიანის გადარჩენა მოხერხდა. დაჭრილებს, ტრავმირებულებს მკურნალობა უტარდებათ. მათ შორის არიან ბავშვები, ყველაზე პატარა გოგონა 3 წლისაა. ნანგრევების გაწმენდა ამ დრომდე გრძელდება. ჯერჯერობით უცნობია რამდენი ადამიანია ნანგრევების ქვეშ. სამწუხაროდ დაღუპულთა რიცხვი ყოველ საათში იზრდება. შესაძლებელია რუსული ტერორის შეჩერება? კი, შეიძლება ამის როგორმე სხვანაირად გაკეთება უკრაინაში ბრძოლის გარეშე? სამწუხაროდ არა. ეს შესაძლებელია და უნდა გავაკეთოთ ჩვენს მიწაზე, ჩვენს ცაში, ჩვენს ზღვაში. რა არის ამისთვის საჭირო? ის იარაღი, რომელიც ჩვენი პარტნიორების საწყობებში და რომელსაც ჩვენი მეომრები ასე ელიან. არანაირ დარწმუნებებს ან დროს არ შეუძლია ტერორისტების გაჩერება, რომლებიც მეთოდურად კლავენ ჩვენს ხალხს რაკეტებით, ირანში ნაყიდი დრონებით, თავიანთი артиლერიით, ტანკებითა და ნავთქვეწნებით. მთელმა მსოფლიომ იცის, რას და როგორ შეუძლია მათი შეჩერება, ვინც სიკვდილს თესავს. მარადიული ხსოვნა ყველას, ვისის სიცოცხლეც წაიღო რაშიზმა. მტერი ჩვენს პასუხს ბრძოლის ველზე აუცილებლად მიიღებს. ვიპოვეთ ყველას, ვინც უკრაინის წინააღმდეგ სარაკეტო თავდასხმაში მონაწილეობს და სამართლის წინაშე აგებს პასუხს. ბოლო 24 საათის განმავლობაში მტერმა 130-მდე საჰაერო იერიში მიიტანა უკრაინის ტერიტორიაზე, რომლის სამიზნე სამოქალაქო ინფრასტრუქტურა იყო. გამოიყენა S-300, S-400 საზენიტო დანადგარები უკრაინის დედაქალაქსა და დასახლებულ რაიონებზე სარაკეტო დარტყმებისთვის. ასევე გაუშვა 41 საჰაერო და საზღვაო საკრუიზო რაკეტა. ჩვენმა დამცველებმა 26 ჭურვი გაანეიტრალეს. საჰაერო და სარაკეტო დარტყმის საფრთხე უკრაინის მთელ ტერიტორიაზე რჩება. ტერს კვლავ სურს დონეცკის ოლქის მთლიანად ხელში ჩაგდება. მისი ძალისხმების დიდი ნაწილი ახლა ბახმუტისკენ არის მიმართული. ტერი განიცდის დანაკარგს როგორც ტექნიკის, ასევე ადამიანური თვალსაზრისით. გასული დღის განმავლობაში ჩვენმა ავიაციამ 5 იერიში მიიტანა ოკუპანტების პოზიციებზე. ჩამოაგდო ორლან 10-ის ტიპის უპილოტო საფრენი აპარატი. Solidaristvis sastiki ბრძოლები გრძელდება, აცხადებს უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილე ანა მალიარი. Ჩვენ ჯარისკაცები მტრის უწყვეტ შეტევებს იგერიებენ, როგორც დღისით, ასევე ღამით. მტერი დიდ დანაკარგს განიცდის, მაგრამ აგრძელებს მისი ხელმძღვანელობის დანაშაულებრივი ბრძანებების შესრულებას, წერს ანა მალიარი Telegram გვერდზე. რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან 1 წლის თავზე 24 თებერვალს ზელენსკის სურს ეწვიოს გაეროს და მიმართოს გენერალურ ასამბლეას, თუ კი არსებული ვითარება მას ამის საშუალებას მისცემს, აცხადებს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. ვიზიტის განსახორციელებლად ბევრი ფაქტორის ერთობლიობა იქნება საჭირო პირველ რიგში ადგილზე შექმნილი სამხედრო ვითარების კუთხით. მისი განცხადებით უკრაინის სადაზვერო სამსახურის ინფორმაციით რუსეთი თებერვალში ძალიან სერიოზული თავდასხმისთვის ემზადება. Saying the world is tired of war and global threats. Moldovas prezidenti Maia Sandu Rusetis Dniproze saraqeto ierishebsa da Moldovis territoriaze raketis damsxrovis chamoarnas Twitteris pirad gverdze gamoexmaura. Rogorts Maia Sandu tsers Rusetis brutalur oms Ukrainashi pirdapiri gavlena aks Moldovaze. Sasazgro politsia Moldovis chtilloetit sopel Largashi raketis damsxrovebi ipova. Chven kategoriulad vgmobt Rusetis dghevandel gadzlierebul tavdaskhmas da gverdshi udgavart mat, vins Dniproshi da mis parglebs garet saqvareli adamianები dagard. მშვიდობა უნდა დაისადგუროს, წერს მოლდოვის პრეზიდენტი. მკაცრად ვგმობს სასტიკ თავდასხმა საცხოვრებელ კორპუსზე დნიპროში. თავდასხმა საქართველოს პრეზიდენტი Twitteris გვერდზე გამოეხმაურა. ძალადობა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ მიუღებელია, ეს არღვევს საერთაშორისო სამართლის ყველა ნორმას. ჩვენ ვდგავართ მათ გვერდით, ვინც საყვარელი ადამიანები დაკარგეს დნიპროსა და მთელს უკრაინაში, წერს სალომე ზურაბიშვილი. ბაზისუმაში ტრაგიკულად დაღუპული ცოლქმრის ცხედრებს სამხაროვლის ექსპერტიზის ბიუროდან დღეს საკუთარ სახლში გადაასვენებენ. მუსხელიშვილის ქუჩაზე ტრაგედიის ადგილას ექსპერტ-კრიმინალისტები გვიაღამემდე მუშაობდნენ. დაწყებულია საგამოძიებო მოქმედებები. დღეს პოლიციაში გამოკითხვები გაგრძელდება. გავრცელებული ინფორმაციით არმენ სარქის ომალიფტი მე-6 სართულზე გამოიძახა, კარი გაიღო, თუმცა კაბინა ადგილზე არ მივიდა და ახალგაზრდა კაცი შახტში ჩავარდა. მის დახმარებას მეუღლე შეეცადა, რა დროსაც ლიფტი ამუშავდა და ორივე მათგანი მოიყოლა. 35 წლამდე ცოლქმარს ერთი მცირეწლოვანი შვილი დარჩა. გამოიძახეს ლიფტიო და არ გაიღო იმ სართულზე თუ რაღაცა ჩავარდა და გოგონაში გამოგცევლა, საშველად ამოსახავდა, მე ის დააწვა ლიფტი მაღლიდან იმას. ამლაი გაჭედილი იყო ის გოგონა უკვე და გამოძახებული იყო სამაშველო. გადადგა ნაბიჯი და ჩავარდა კაცი. დაქი მეზობელთან შევიდა. ხოდა ესე იგი მე აი როგორც ვიცი ეს ეხმარებოდა კაც რო ამოიყვანა. შიდა პარტიულ არჩევნებამდე ორი კვირით ადრე ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაცია ნიკა მელიას ღია მხარდაჭერას უცხადებს. დღეს პარტიის ოფისში განცხადება გააკეთეს და თქვეს, რომ ახლა პარტიის მთავარი მიზანი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაა. ამისთვის კი აუცილებელია თავმჯდომარის პოსტზე კვლავ ნიკა მელია აირჩიონ. დღესვე შეიქმნა შტაბი, რომლის ხელმძღვანელად გაგა მანაგაძე დაასახელეს. საორგანიზაციო მდივნის პოზიცია კი პატა გაჭავამ დაიკავა. Დღეს ქუთაისის ორგანიზაციის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით მინდა სრული ხარდაჭერა გამოუცხადოთ პარტიის მოქმედ თავმჯდომარის ნიკა მელიას და უსრო წარმატებები არჩევნებში. მიგვაჩნია, რომ ნაციონალური მოძრაობის თითოეულ წევრისთვის დღეს პირველი საზრუნავი აქვს მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება და 2023 წელში ოლიგარქიული რეჟიმის დასასრული საქართველოში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის ქუთაისში ხელმძღვანელ ნიკა მელიას შტაბს. იმ ფონზე, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი არის ტყვეობაში, ოლიგარქის ტყვეობაში აწამებენ აკლავენ, ჩვენ გვჭირდება ლიდერი, რომელიც გამოგვიყვანს ჩეხიიდან. ნიკა მელიას არაერთხელ გამოგვიყვანებართ ამ ჩეხიდან და ჩვენი სრული მხარდაჭერა ნიკა მელიას. ქუთაისში სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან. დაზიანებულია 250-მდე შენობა. ძლიერმა ქარმა მოგლიჯა ხეები და დააზიანა ავტომობილები. ადგილობრივი ხელისუფლება დაზარალებულ მოსახლეობას ხვდება და მათ საჭიროებებს ეცნობა. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები და პარალელურად ზარალის დაცვა არის. მერეც ინფრასტრუქტურის სამსახური დაიწყებს შესაბამისი მასალის შესყიდვას, რომელიც მოქალაქეებს გადაეცემა. Აქტიურად მიმდინარეობს ამ ეტაპზე გაწმენდითი სამუშაოები. მუნიციპალური სამსახურების სპეციალური სერვისები ჩართულია პროცესში. 250-მდე ობიექტია დაზიანებული, რომელსაც სახურავია გახდილი. შესაბამისად, პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს უკვე მოსამზადებელი სამუშაოები, რათა მოხდეს შესყიდვა აღნიშნული დაზიანებების და უახლოეს მომავალში ჩვენ უკვე ინფრასტრუქტურის სამსახურთან ერთად მოვახდენთ უკვე შესაბამისი სამუშაოების განხორციელებას. დღეიდან მედიკამენტებზე რეფერენტული ფასები განისაზღვრება. 15 თებერვლიდან ყველა კომპანია, იმპორტიორი, დისტრიბუტორი თუ საცალო მოვაჭრე ვალდებული იქნება მაქსიმალური ზედაზღვარი ამ ფასების მიხედვით დაადგინოს. ფარმაცევტულ სექტორს ფასების გადახედისთვის ვადა 31 იანვრამდე ექნება. თუ კი სექტორი რომელიმე მედიკამენტის ფასზე დასაბუთებულ არგუმენტს არ ადგენს, სამინისტროში შექმნილი სპეციალური საბჭო აღნიშნულს განიხილავს. მთავრობის გადაწყვეტილების მიხედვით 2000-მდე დასახელების წამალი ეტაპობრივად გაიაფდება. პირველ ეტაპზე პრიორიტეტი ონკოლოგიური და ქრონიკული დაავადების მქონე პირებისთვის განკუთვნილი პრეპარატები. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ რეფორმის შედეგად სამკურნალო პრეპარატები დაახლოებით 40%-ით გაიაფდება. ჯანდაცვის მინისტრმა თემაზე რუსთავი ორის ეთერში ისაუბრა. სხვადასხვა ფორმა დოზის მიხედვით ეს არის 2000-ზე მეტი მედიკამენტი. 15 დღე ექნებათ სექტორს იმისთვის, რომ გადახედონ ამ ფასებს, თუ რომელიმე ფასზე კონკრეტული არგუმენტირებული პოზიცია ექნება, ჩვენ ამას განვიხილავთ. სპეციალური საბჭო შეიქმნა ამისთვის, რომელიც ფასებსაც ადგენს, პლუს ამ საჭიროებსაც განიხილავს და უკვე 15 თებერვლიდან სრულად შევაძალაში და ყველა კომპანია, იმპორტიორი, დისტრიბუტორი თუ საცალო ქსელში მოვაჭრე, ვალდებული იქნება, რომ ამ ფასების მიხედვით დააწესოს მაქსიმალური ფასი. ეს გულისხმობს, რასაკვირველია, მაქსიმალური ჭერის განსაზღვრას, მაქსიმალური ფასის და იმ ფასის ქვეით იქნება უკვე კონკურენცია კომპანიებს შორის და აპტიაკებს შორის. პირველ ეტაპზე, როგორც გითხარით, დაახლოებით 40 მოლეკულაზე განსაზღვრეთ. ეს არის როგორც ქრონიკული, ასევე ონკოლოგიური მედიკამენტებიც. ეს არის ყველაზე მოთხოვნადი, რაც არის ამ ეტაპზე ქვეყანაში. ბუბაკი კაბიძის ოჯახს დაახლოვლებს სამძიმარს უცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Წუხარებას გამოთქვა გამოჩენილი ქართველი ხელოვანის მსახიობისა და მომღერლის ბუბაკი კაბიძის გარდაცვალების გამო. Ჩვენი ქვეყნის მრავალი თაობისთვის მისი როგორც მსახიობის სახელი დაკავშირებულია არაერთ საყოველთაო პერსონაჟთან, რომლებმაც დროს გაუძლო და კიდევ დიდხანს გაახარებს მაყურებელს. Თავნა უგზნობ მის ოჯახს, ახლობლებს და მეგობრებს, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. ჩინეთში ერთ თვეში ნულოვანი კოვიდის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ კორონავირუსით გარდაცვალების 60,000-მდე შემთხვევა დაფიქსირდა. ეს არის ინფორმაცია მხოლოდ მათ შესახებ, ვინც კლინიკებში დაიღუპა, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად გარდაცვლილთა რიცხვი შესაძლოა მეტი იყოს. 5,504 ადამიანის სუნთქვის უკმარისობი დაიღუპა, დანარჩენი კი კორონავირუსის თანხლების სხვა დაავადებებით. მასობრივი საპროტესტო აქცია გაიმართა ისრაელში, თელ-ავივის ქუჩებში გამოსული 80,000-ზე მეტი ადამიანი მთავრობის მიერ სასამართლო სისტემაში წარდგენილი ცვლილებების გასაპროტესტებლად შეიკრიბა. აქცია მიმდინარეობდა იერუსალიმსა და ხაიფაშიც. ნეტანიაჰუს მთავრობის მიერ წარდგენილი ახალი გეგმის მიხედვით პარლამენტს უფლებამოსილება ეზრდება. კერძოდ, პარლამენტი უზენაეს სასამართლოს ზოგიერთ გადაწყვეტილების გაუქმების უფლებამოსილებით ისარგებლებს, ხოლო მთავრობას მოსამართლეთა დანიშვნის პროცესზე მეტი კონტროლი ექნება. ბრაზილიაში იუსტიციის ყოფილი მინისტრი დააკავეს. მას 8 იანვარს სამთავრობო შენობებზე თავდასხმებთან კავშირში ადანაშაულებენ. როგორც ცნობილია, მის სახლში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების შეცვლის გეგმა აღმოაჩინეს, რომელიც რეიდის შედეგად მოიპოვეს. ცნობილია, რომ გამოძიება ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტითაც დაინტერესდა. პროკურატურა ეჭვებს, რომ ბოლსონარო საპრეზიდენტო არჩევნების წაგების შემდეგ აქციების ორგანიზებასა და დაფინანსებაში იყო ჩართული. 8 იანვარს ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერები დედაქალაქის სამთავრობო შენობებში შეიჭრნენ, სადაც ბარიკადები აგეს და პოლიციელებს ქვებით და ჯოხებით თავს დაესხნენ. 6 ადამიანი დაიჭრა სროლის დროს ლონდონში. დაშავებულებს შორის არიან ბავშვებიც. ინციდენტი ბრიტანეთის დედაქალაქის ცენტრში მდებარე ერთ-ერთ ეკლესიასთან მოხდა. ტაძარში წირვა მიმდინარეობდა, რა დროსაც მოძრავი ავტომობილიდან უცნობმა პირმა ისროლა. დაჭრილებიდან ერთი მცირეწლოვანი გოგონას მდგომარეობა კრიტიკულია. ინციდენტის ადგილას სამართალდამცველებმა საავტომობილო გზები გადაკეტეს. დეტალები უცნობია, დაწყებულია გამოძიება. ჩეხეთის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ნატოს სამხედრო კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარე პეტერ პაველი და ყოფილი პრემიერი ანდრეი ბაბიში გადავიდნენ. პირველ ტურში პირველმა ამრჩეველთა ხმების 35.4% მიიღო, ბაბიშმა კი 35%. ორ კანდიდატს შორის მეორე ტური 27-28 იანვარს გაიმართება. გამარჯვებული მილოშ ზემანის შეცვლის. ახალ პრეზიდენტს წინ არაერთი გამოწვევა ელის, მათ შორის არის ინფლაციის დაძლევა. სამოცდაოთხი ადამიანი ემსხვერპლა ავიაკატასტროფას ნეპალში. თვითმფრინავი კატმანდუდან ქალაქ პოხარასკენ მიფრინავდა. ბორძზე მყოფი 72 პირიდან ეკიპაჟის 4 წევრი და უცხო ქვეყნის 15 მოქალაქე იყო. კატასტროფის ადგილზე სამაშველო ოპერაციებში სამხედროებიც არიან ჩართულები. დაღუპულთა რიცხვი შესაძლოა კიდევ გაიზარდოს. უცნობია თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი. ამერიკაში ლატარიაში $1,035 მილიონი ჯეკპოტი გათამაშდა. გამარჯვებულია ერთი ადამიანი. ჯერჯერობით უცნობია, თუ ვინ გახდა იღბლიანი ბილეთის მფლობელი. ბილეთი მეინის შტატში გაიყიდა და მასში გამარჯვებულმა $2 გადაიხადა. თამაშის ისტორიის ბოლო 20 წლის განმავლობაში ეს რიგით მეორე ყველაზე დიდი ჯეკპოტია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში საახალწლო ღონისძიება იმართება. მოწყობილია საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსებულია ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. საახალწლო პროგრამა საღამოს კონცერტით და ფოიერვერკით დასრულდება. ნამდვილად გასაოცარი ღონისძიება გვაქვს. ასევე გამოფენილი გვაქვს ადგილობრივი ნაკეთობები, ადგილობრივი ნაწარმი, თაფლი, თაფლის სანთელი, გუბაზეულის ხეობის. განწყობა ძალიან კარგია, შეიძლება არ დაგვიწყე, მაგრამ ის არის განწყობა იმის, რომ დავიწყოთ ჩვენი ღონისძიება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით საქართველოს მასშტაბით ტარდება საახალწლო ღონისძიებები. დღეს უკვე ჩოხატაურში იმართება აღნიშნული ღონისძიება. წარმოდგენილია საშობაო ბაზრობა, სადაც იქნება ადგილობრივების ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. ასევე არის ბავშთა სივრცე, სადაც ბავშვებს შეეძლებათ ანიმატორებთან ერთად გართობა კალანდას დღესასწაულთან დაკავშირებით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ღონისძიება მიმდინარეობს. Მოწყობილია საბავშვო სივრცე. ბავშვებს თოვლის ბაბუა საჩუქრებს ურიგებს. პატარების განწყობაზე ზღაპრის გმირები ზრუნავენ. იმართება საბავშვო კონცერტები. სცენა ასევე დაეთმობა ადგილობრივ შემსრულებლებს. დღის ბოლოს ქართული ესტრადის ვარსკვლავების კონცერტი გაიმართება. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იმართება. Măuș cam atât de înțelepți, trebuie să ne cățim o masă zămădă. Zălian Mihari este unul dintre primele gurule băieți priorități. Zălian Mihari a calanda. Mihari este unul dintre drăda. Oare Zanșani a fost adorată, Zan bedeniere. Oamenii de biscam au venit mai bătrâni, curiași calanda biserică. Trețum ced găs bedabas velodă bitvanș xotis masaxleobas. Centralul maidanze sadat pfeldris ganmalobas. Chuntantatik nebians gapris gmirabbi taulis babua Jose mekostodis bavshabi. Xalos sağamus David mazeneshulis benttan ertad da. Tsnobul kartol shemsrulevlebtan vizeimebs. Qemandal dres goniziebas ki davasrulebt traditsiulad grandiozuli faerverkit.